კომპანია CenterPoint-ის მიერ აშენებულ სახლში განაწილების შესახებ დაუჯერებ დასრულებულა, თუმცა კომპანიამ და ქალაქის მუნიციპალიტეტმა ერთმანეთთან შეთანხმებას მიაღწიეს, რომლის თანახმადაც CenterPoint-ი მერიას საცხოვრებელი ფართის სანაცვლოდ კომერციულ ფართს თავაზობს. თუმცა როდის გადაეცემა დაზარალებულ მოქალაქეებს საკუთრება, რომელსაც დიდი ხანია გადახდილი თანხის სანაცვლოდარიან ჯელურცებია. Madonna Diasamide Bagrationis has children no mercy could need parties Miribus who could slay Elodeba. Ojama Partish has an antenna lobby that's going to be Tano Texmet Yatasika Ihada, some Tabinasis has lost from the Verahirhebs. Tazarela Bullis Quinchen lobby that's Ruleva Jel Texus and the Kalakis Maria Taevala. Tunta Utatam the Oja has been a bit him the Talukuli. Texmediatus Rasi Wakadartili Ramdenitelia Uques Uti. Otri hutiteli. Arana Rupleba Algua cards for the near three strial Rugo David Reta Argua, Chenimisa Marte Bistoret Ara Romili. Tvelo de Vita, Ola Naira, Chetan with Miriam, Saint Poitma, Olam Chetan Huden, Cheulishuli Ochamosuli, Sao Meakedan Arzavali Candes, and I'm to be part of Sargad Muxims, and I'm to be Army Rep, Queen Kutnil Binemso. Ეს პროკურატურა შეაცხადებინ, რომ საქმის დაკავშირებით გამოძიება კვლავ მიმდინარეობს. გიორგი თორდია თქვენ მხარეებისათვის შეთავაზებული იქნა ზარალის ნებაყოფლობითან ასყაურება, რომლის შემდეგაც CenterPoint-ის საკუთრებაში არსებულ კომერციულ ფართ ქალაქის მერია საცხოვრებელ ბინებში გაუცვლის. Საგამოძიებო ნაწილში მიმდინარეობს გამოძიება. Ჩვენს მიერ გახსნილი იქნა აღნიშნული დანაშაული და პასუხისგებაში მიეცა CenterPoint-ის აჭარის ფილიალის დირექტორი, რომელიც ხილებული იქნა ჯგუფურ დანაშაულში, ჯგუფურ თაღლითობაში. Ამ ეტაპზე ხდება მოლაპარაკება CenterPoint-სა და ქალაქ ბათუმის მერიას შორის, რომ ჩანაცვლებული იყოს საცხოვრებელი და კომერციული ფართი, რითაც დაკმაყოფილდება ზემო აღნიშნული დაზარალებულობა. CenterPoint-ის იურისტი ადასტურებს, რომ ისინი მორიგების აქტზე მუშაობენ და აცხადებენ, რომ მოსახლეობა ბაკუთნებს მიიღებს. ლალი ჩოდრიშვილი მერიასა და დექსუს შორის საეჭვო გარიგებაზე საუბრობს და აცხადებს, რომ მერიამ ხელშეკრულებები დამალა. ფაქტობრივად ხელმოწერამდეა მიყვანილი ფაქტობრივი გარემოებები შეთანხმებულია მხარეებს შორის და საერთოდ რომ ბუნებრივია მიიღონ ამ ხალხის მერიას კონდეს უკვე და ამას შეუდით, რომ მერია ფაქტობრივად დამალვა. ანუ იმ ორიგინალის დადებით დროს დამალა, რომ ხალხი კრედიტორებს ჩვენ ფიქსოს საეჭვო გარიგება იყო დექსუსის და მერიის. ბათუმის მერიაში ბრალდება ცრუეს უწოდებენ. ამას მამულად თქმით, მოლაპარაკება მოსახლეობის ინტერესების დაცვის მიზნით განახლდა. არავითარი ხელშეკრულება თქვა ქალაქ ბათუმის მერიას არ დაუმალია. ერთ-ერთი არის, რომ CenterPoint-ი ჯგუფი იყო ვალდებული როგორც ქალაქ ბათუმის მერიის წინაშე, ისე იმ ხალხის წინაშე. ამ შემთხვევაში ქალაქ ბათუმის მერიის მიმართ ვალდებულება შესრულდა, იმ ხალხის წინაშეც ვალდებულება ჰქონდათ მათ შესასრულებელი, შესაბამისად მათ დაარღვიეს იმ ხალხის წინაშე ვალდებულება და არა ქალაქ ბათუმის მერიას. ამ შემთხვევაში ქალაქ ბათუმის მერია ფაქტიურად იჩენს კეთილმე ას რომ ქალაქის მოსახლეობა არ დაზარალდეს. იმ შემთხვევაში თუ მოსახლეობა ზარალი არ უნაცხავდება, ქალაქის პროკურატურა საქმეს განსახილველად საქალაქო სასამართლოს გადასცემს.